საქართველოში მუსლიმი ქალების მდგომარეობის შესახებ ცოდნა ძალიან ძირია და ხშირად თავად მუსლიმი ქალების ხმები ვერ აღწევს საჯარო სივრცეებში. ისინი უმეტესად უჩინრები არიან, ან მათ საკუთარი რელიგიის მიერ ჩაგრულ ქალებად წარმოიდგენენ ხოლმე, რაც საკმაოდ პრობლემური მიდგომაა მისი ორიენტალისტური შინაარსის გამო. ორიენტალიზმის სხვადასხვა კულტურული და სოციალური ჯგუფის არასწორ ცალმხრივ გაზვიადებულ წარმოდგენას ნიშნავს ჯგუფების წარმოჩენას როგორც ეგზოტიკური, არაცივილიზებული ხალხის. მრავალფეროვანი მუსლიმთა საზოგადოებები და მუსლიმური უმცირესობები ხშირად არიან აღქმულნი როგორც ერთგვაროვანი ჯგუფი, რომელთა ცხოვრების ყველა ასპექტს მხოლოდ ისლამი განსაზღვრავს. ასეთი ხედვა მუსლიმი ქალების მთავარ პრობლემად ხედავს მაგალითად თავსაფარს, მაგრამ არ ეკითხება მუსლიმ ქალებს, არის კი ეს ნამდვილად პრობლემა მათთვის. მით უფრო არაისლამურ ქვეყნებში, სადაც თავსაფარი მათი იდენტობის ძლიერი ნაწილი და თვითმყოფადობის დაცვის სტრატეგიაც კი ხდება, ან ხომ არ აქვთ მათ სხვა წუხილები და საჭიროებები. ხშირად ეს მიდგომა, რომელსაც პროგრესის სახელით მოქმედი ჯგუფებიც იყენებენ, სრულიად ბრმა იმ რეალური გამოცდილებებისა და პრობლემების მიმართ, რის წინაშეც ქალები დგანან. ჩვენი აზრით მნიშვნელოვანია მუსლიმი ქალების ყოფის მრავალშრიანი კომპლექსური აღწერა, რომელიც მოიცავს მათი ცხოვრების ბევრ ასპექტსა და საკითხს. პოლიტიკური და სოციალური მოვლენები მხოლოდ ერთი ფაქტორით ვერ აიხსნება და ისინი განპირობებულია სხვადასხვა სახის ძალაუფლების სისტემებით და მათი გადაკვეთებით. მაგალითად, ადამიანის კლასი, რასა, ეთნოსი, რელიგია, გენდერი, ქმედუნარიანობა და სხვა მახასიათებლები გავლენას ახდენს ადამიანის სოციალურ მდგომარეობაზე. ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებში ქალების ჩაგვრის ერთადერთ ასპექტად ხშირად წარმოიდგენენ ხოლმე მხოლოდ თემის შიგნით არსებულ პატრიარქატს და ქალების მიმართ დამოკიდებულებებს, მაგრამ ხშირად უგულებელ ყოფენ ზოგადად საქართველოში არსებულ გენდერულ იერარქიას, უმცირესობების მიმართ არსებულ პოლიტიკას, რელიგიურ პოლიტიკას და იმ ეკონომიკურ, პოლიტიკურ თუ სოციალურ პრობლემებს, რის წინაშეც ქალები ყოველდღიურად დგანან. როდესაც საქართველოს აზერბაიჯანელ თემზე ვსაუბრობთ, ხშირად ვახსენებთ ადრეულ ქორწინებას, მაგრამ არ ვსაუბრობთ კითხვებს იმის შესახებ, აქვთ კი ახალგაზრდა ქალებს ადგილზე განვითარების და ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობები. მაშინ, როდესაც ადგილზე განათლების რესურსები შეზღუდულია და მკვეთრად უთანასწორო, დასაქმების ადგილები მწირი, ქალები ვერ იღებენ სათანადო ჯანდაცვის სერვისებს მათ ენაზე, არ არის ბიბლიოთეკები, ძალიან ღარიბია კულტურული ცხოვრება და ასე შემდეგ. შესაძლოა საქართველოს აზერბაიჯანელ ქალებს უყენებდნენ ბრალდებას, რომ ისინი პასიურები არიან და საზოგადოებრივ ცხოვრებაში არ ერთვებიან, მაგრამ რა სახის საზოგადოებრივი ცხოვრება არსებობს იმ რეგიონებში, სადაც ისინი კომპაქტურად არიან დასახლებულები? აძლევს თუ არა ხელისუფლება საშუალებას მოქალაქეებს, მათ შორის უმცირესობებს და უმცირესობის წარმომადგენელ ქალებს, რომ მათ სხვადასხვა ინსტიტუციას საკუთარი ხმა მიაწვდინონ? აძლევს თუ არა სახელმწიფო ქალებს საშუალებას, რომ მათ პოლიტიკური მონაწილეობა მოახერხონ? ჩვენ მიერ მომზადებულ კვლევაში, სადაც 35-ზე მეტი ქალი გამოიკითხა და თემის წევრი ქალები თავადაც იყვნენ ჩართულები, ჩანს, რომ მარნეულსა და მაღალმთიან აჭარაში ქალებს შესაძლოა სურდეთ სწავლის გაგრძელება, მაგრამ სკოლა არ აძლევს საკმარის რესურსს იმისთვის, რომ მათ უნივერსიტეტებში ჩააბარონ. მათ შესაძლოა არ ქონდეთ ფინანსური შესაძლებლობები, რომ სხვა ქალაქში ისწავლონ და იცხოვრონ. ხოლო ადგილზე დასაქმების შესაძლებლობები უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებისთვისაც კი ძალიან შეზღუდულია. ქალები შესაძლოა თვეობით, წლობით, ან ზოგ შემთხვევაში 10 წლეულები ვერ მიდიოდნენ ექიმთან უტრანსპორტობისა და უსახსრობის პირობებში, ან საქართველოს აზერბაიჯანელმა ქალებმა სავადყოფოში მისვლისგან ენის ბარიერის გამო თავი შეიკავონ, ან არ იცოდნენ საკუთარი დიაგნოზი. მაღალი ფასის გამო დიდი ხნის მანძილზე ვერ შეიძინონ საჭირო მედიკამენტები, ან საჭირო წამლების დოზის განახევრება მოუხდათ. ხშირად სასოფლო-სამეურნეო საქმეებში სწორედ ქალები არიან ჩართულები. ჩვენ კი არ ვსაუბრობთ კითხვებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ აისახება მათ სხეულებზე, ყოფასა და ჯანმრთელობაზე საწვავი წყლის არ ქონა, მწირე რესურსები, მძიმე კლიმატური პირობები. ჩვენ არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ მაგალითად ძალიან ბევრ სოფელში არ არის საბავშვო ბაღი და შინშრომასა და სასოფლო-სამეურნეო საქმესთან ერთად ბევრ ქალს მცირეწლოვან ბავშვებზე ზრუნვა შესვენებების გარეშე მთელი დღე უხდებათ.
მაშინ როცა ბევრ სოფელს გამდინარე წყალი არ აქვს, საოჯახო საქმეების კეთება იმდენად დიდ შრომასთან არის დაკავშირებული, რომ ქალების დიდ ნაწილს შესაძლოა ერთი საათიც კი არ ქონდეს დასასვენებლად. საჭიროა ეს სხვადასხვა განზომილება დავინახოთ, რათა ამ ჯგუფებისთვის შეიქმნას უფრო სამართლიანი გარემო და მოითხოვოთ ცვლილებები, რომლებიც მიმართული იქნება ქალების მრავალმხრივი, ორმაგი და ხანდახან სამმაგი ჩაგვრის წინააღმდეგ. აქ მთავარია მათი ყოფის, საჭიროებების, ინტერესების შესახებ თავად მუსლიმ ქალებს მოусმინოთ და ამხსნელის როლზე უარი ვთქვათ. ფიქრობ, აქედან უნდა დავიწყოთ.